Technoparks ქართველი არქიტექტორი და დიზაინერი ალექს იმნაძე ეწვია. Შეხვედრის თემა იყო გზა წარმატებისკენ. Მან ისაუბრა თუ რა გზა განვლო წარმატებამდე მისასვლელად. დღევანდელი ფაბთოქ შეხვედრა საინტერესო წარიმართა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმატებულმა დიზაინერებმა საკუთარი სამუშაო გამოცდილება გაუზიარონ დამწყებდა ახალბედა დიზაინერებს. ჩვენი შეხვედრები კვლავაც გაგრძელდება და წინ ბევრი საინტერესო თემა გველოდება. ალექს იმნაძემ დამსწრეებს ის რჩევები მისცა, რომლის გამოყენებაც საჭიროა იდეის განსახორციელებლად. Მინდა ვთქვა, რომ ძალიან მოხარული ვიყავი დღევანდელ დღეს მოსული პუბლიკით, რადგანაც ძალიან ჩართული საუბარი ჰქონდა, საინტერესო კითხვებიც იყო დასმული. ჩვენ ჰქონდა ლაპარაკი იმაზეც, თუ როგორ შეიძლება შეიცვალოს ყოველი ადამიანის რეალობა მხოლოდ და მხოლოდ სწორი შეკითხვებით. შეხვედრაზე დამსწრეების ინტერესი და ჩართულობა საკმაოდ მაღალი იყო. დღევანდელი თემა ეხებოდა გზა წარმატებისაკენ და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, თუ როგორ მიაღწია ეს მსგავსმა ადამიანებმა წარმატებას, ჩემთვისაც იქნება მოტივაცია ეს შეხვედრა. ფაბთოქსი ტექნოპარკის ფაბლაბის ერთ-ერთი პროექტია, რომელიც ყოველკვირეულად ტარდება და მასზე დასწრება თავისუფალია.